აქამდეც სანამ ამას გავუკეთებდი, ხო წერდნენ, რომ ვაიმე თვალებზე რა ჭირს, ვაიმე თვალებზე რა ჭირს და ვაიმე ეს გოგოს უკურეს და მსგავსა უკურეს და მსგავს ასეთ კომენტარებს ხო წერდნენ. მე არ ვიცი მე რა განზომილებაში უგავარ კორეელს, ოღონდ მართლა. შეღადა რანაირად გამოვუყურე. რა განზომილებაში უგავარ ახლა მე კორეელს, არ ვიცი. მაგრამ კაი, ნუ მაკიაჟს ვიკეთებ ისეთ სტილში, ლაინერს და რაღაცას, რომ ანუ ფიქრობ, რომ ეგრეა. მაგრამ ვთქვი, რომ აქ მოშვებული ლოყა ამაში ოდნავ ესე ავწიე. ეს გავიკეთე. არ გამიკეთებია თვალებს არაფერ, ვიტყოდი, არ მომერიდებოდა ლამარად ეიდები ის. ვიტყოდი მაგასაც, რო გამეკეთებინა. მაგრამ თუ გინდა გავიკეთე. რას დაემსგავსე კატასტროფა, რას ნიშნავს ეს ადამიანს პირში რო უთხოვ? შეხედეთ. ადამიანს, რომელსაც გონია, რომ აქვს უფლება ვიღაცა სხვას უთხრას, რომ რას დაემსგავსე კატასტროფა სახეზე, გარეგნობაზე. რომელ განზომილებაში გთხოვთ, რომელ განზომილებაში, სულ რო ამომეკერა თვალები. არაფერი არ მექნია თვალებზე, მაგრამ სულ რო ამომეკელა და დამეთხარა თვალები. რომელ განზომილებაში არის ეს სწორი ადამიანურად მითხარით? რო არ გამემხილა რა გავიკეთე, 100 წელი ვერავინ ვერ შეამჩნევდა რომ ამის სახეზე შემეცვალა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ზოგადად მესმის ჯანსაღი კარგი კრიტიკა და მე მწამს ჯანსაღი კარგი კრიტიკის, მაგრამ მე ჯანსაღი კარგი კრიტიკა სოციალურ ქსელებში ძალიან იშვიათად შემხვედრია. რატო უნდა მომაყენოს ვინმემ შეურაცხყოფა მარტო იმიტომ რომ ანუ საჯაროდ რაღაცა ვიდეო და ფოტო გაქვთ დადებული. მაშინ თქვენც გაქვთ უმეტესობა საჯაროდ ფოტო დადებული და რას მომბეგდება ეს და მივააყრე ყველაფერი და ეს რა აბსურდი აზროვნება არის. გადავაშენოთ, გთხოვთ ეს აზროვნება. გთხოვთ. რას ნიშნავს ანუ ახლა ვიღაცა ცუდს დაგიწერს ვიღაცა რატო უნდა დაგიწეროს ცუდი? რატო უნდა დაგიწეროს ვიღაცამ ცუდი? აი რატო? ბევრმა გულში რო არ იფიქროთ, აი და კი აქ თვალი შეცვლა, თვალის ფორმა შეცვლი და რაღაცა. აი აქ ამას რო აწევ, ხო, ესენი მაქვს ჯერ კიდე გასიებული და შეიძლება ოდნავ თვალის ფორმა მაგის გამო რაღაცა, ანუ მაქვს რაღაცა ოდნავ შეცვლილი, მაგრამ მე რაზე მაქვს ხოლმე პრობლემა, იცით, ამას რომ წერენ, ანუ თვალის ფორმას ოდნავ შეგეცვალო, ასე კი არ მეუბნებიან. ამან დაიწვრილა თვალებიო. ანუ რა ნიუანსს აკეთებენ, იცი? ანუ რა გადასვლას, რომ ვითომ კორეელს ვცდილობ რომ დავემსგავსო, თვალები დავიწვრილე სპეციალურად იმისთვის, რომ კორეელს დავემსგავსო. ანუ აი ეს არის აბსურდი, ეს არის ძალიან ბოროტი, მახინჯი ბრალდება. აი ესე ფიქრი.